თქვენი უფლებები. მოგესალმებით, თქვენი უფლებები ჟურნალისტია დანელიასთან ერთად კვლავ ეთერშია. დღეს სამშაბათია, 3-დან 4 საათამდე ყოველ სამშაბათს შეგიძლიათ უსმინოთ და უყუროთ ჩვენს უფლებებს. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ქალბატონი მარიამ შათირიშვილი, ადვოკატი. მოგესალმებით, ქალბატონო მარი. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს სვანელს. დღეს გვექნება საკმაოდ მძიმე თემებზე საუბარი, რასაც პროვოცირება გაუწია ხორავას ქუჩაზე განვითარებულმა მოვლენებმა, იმ მოვლენებმა, რომლებმაც მთელი საქართველოს შეძრა და კიდევ ერთხელ დაგვაფიქრა იმაზე, რამდენად სწორია ჩვენი მიდგომები სამართალდამცავთა მხრიდან სკოლებში, რამდენად ადეკვატურად ვიქცევით ჩვენ როგორც მშობლები. დღეს მით უმეტეს გრძალავენ ერთ-ერთ დაღუპულ ბავშვს, კიდევ ერთხელ მთელ საქართველოს საშინელ მძიმე ფაქტს და ქალბატონო მარი, დავიწყოთ ცოტა შორიდან. მაშინ, როდესაც მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლების დროს სკოლებში გამოჩნდა სამართალდამცავი ორგანოებიდან საკმაოდ დიდი შტატი და შეიქმნა განგაში იმის შესახებ, რომ ჩვენ სკოლებში არიან პოლიციელები აკონტროლებენ დირექტორებს, აკონტროლებენ მასწავლებლებს და არ იყო ეს საჭირო სააღმზრდელო სისტემაში. ამის შემდეგ გამოიცვალა ხელისუფლება და ჩვენ შედარებით ლიბერალურად მივუდექით აი ამ საკითხებს და აღმოჩნდა, რომ სკოლებში უკანასკნელი წლების განმავლობაში სისასტიკემ, ხულიგნობამ, დაჭრამ, დანით სიარულმა მოიმატა. როგორ შეაფასებთ თქვენ როგორც ადვოკატი ამ პროცესს? კი ბატონო, დიდი მადლობა უპირველეს სტუდიაში მოწვევისათვის. რასაკვირველია უპირველეს ყოვლისა მინდა მიუსამძიმრო გარდაცვლილების მშობლებს, ოჯახებს, ახლობელზე სრულიად საქართველოს, იმიტომ რომ ეს არ არის რასაკვირველია, ეს არის ოჯახების ტრაგედია, მაგრამ უპირველეს ყოვლისა, მაგრამ ეს არის საზოგადოების სრულიად საქართველოს და ქვეყნის ტრაგედია, როცა აბსურდული მიზეზების გამო ხელიდან გვეცლება საუკეთესო ბავშვები, ახალი თაობის საუკეთესო წევრები, რომლებმაც უნდა შექმნან მომავალი საქართველო, რომელსაც უნდა შეექმნათ მომავალი საქართველო, მაგრამ არ დასალდათ. ეს არის მართლაც უდიდესი ტრაგედია. მე არა მარტო ვიზიარებ ამ მწუხარებას, არამედ ვიზიარებ იმ პასუხისმგებლობასაც, რომელიც ალბათ უნდა გაინაწილოს და აიღოს ყოველმა ჩვენთაგანმა და საზოგადოების ყველა წევრმა. რაც შეეხება სკოლებში შექმნილ მდგომარეობას, მე აუცილებლად მინდა გავამახვილო ყურადღება ერთ საკითხზე, რომელიც დაიწყო, რომლის ასე ვთქვათ, დამუშავებაც დაიწყო წინა ხელისუფლების დროს, ეს იყო მანდატურების ინსტიტუტი სკოლაში და სამწუხაროდ, სამწუხაროდ მან არ მიიღო ალბათ ის ფორმა, სწორი ფორმა, რომელიც უნდა მიიღო. და სწორედ ეს იყო ნიშნული თავდაპირველად. ალბათ იყო ის, რომ სკოლაში ყოფილიყო დისციპლინა, თუმცა მანდატურები შემდეგ, როგორც ჩვენ ვნახეთ, აბსოლუტურად პოლიტიკურ მექანიზმად იქცნენ. სწორედ ამის თქმა მინდა. იდეოლოგიურად მონაწილეობდნენ სწორედ ამის თქმა მინდა, იმიტომ რომ არსში თავიდან რაც უნდა ყოფილიყო მანდატურის ინსტიტუტი, არსში ეს თავისთავად ცუდი იდეა ნამდვილად არ იყო, ნამდვილად სწორი იყო და ამას რომ მიიღო სწორი მიმართულება, ნამდვილად ბევრად უკეთესი იქნებოდა როგორც ჩვენთვის, ისე ბავშვებისათვის. სამწუხაროდ, როგორც კი ჩაანასახშივე, დამახინჯდა ეს ინსტიტუტი და მათ აიღეს თავის თავზე აბსოლუტურად სხვა ფუნქციები. ვიდრე რეალურად უნდა აიღოთ. არა სინამდვილეში მანდატურის ინსტიტუტს უნდა ემუშავა ფსიქოლოგების ინსტიტუტთან ერთად, სწორედ ამ მოზარდი თაობის, იმიტომ რომ ხა პირველ-მეორე კლასელების მიმართ ყურადღება რასაკვირველი აუცილებელია და ამაზეც უნდა იყოს დაუშვათ აქცენტი, მაგრამ ძირითადი პრობლემა სკოლებში ჩვენი თაობის დროსაც, ჩვენ დროსაც და ჩვენი შვილების დროსაც არის მოზარდი თაობა დაახლოებით 12-დან 16-17 წლამდე ბავშვები, რომლებიც გარდატეხის სასაკში, მოზარდები არიან გარდატეხის სასაკში და სწორედ მათ ჭირდებათ ფსიქოლოგებთან ერთად მანდატურების მეთვალყურეობა. ამან აბსოლუტურად არ უნდა მიიღოს პოლიციური ზედამხედველობის ფორმა, იმიტომ რომ საგანმანათლებლო სისტემა აბსოლუტურად შორს არის და ძალიან შორს უნდა იყოს წესით სკოლებისგან. ეს ფორმა არ უნდა მიიღოს, მაგრამ სწორედ ამაში იყო შეცდომა და სწორედ ეს არ უნდა მომხდარიყო და სწორედ უნდა იმუშავა აი ამ კონტინგენტს ისე, რომ ზუსტად ის ფუნქცია მინიჭებოდა მანდატურის ინსტიტუტს, რაც იდო თავისთავად და არა მათ ეტარებინათ არჩევნები, ყოფილიყო პოლიტიზირებული ინსტიტუტი, ეკონტროლებინათ პედაგოგები, მასწავლებლები, მშობლები და ასე შემდეგ. მაგრამ ასევე მე აქვე მინდა დავაფიქსირო
გამოვიდა ჩვენი ძალოვანი სტრუქტურის ერთი ხელმძღვანელი პირი და თქვა, რომ განათლების სამინისტროს ხელმძღვანელობასთან ერთად მათ მიიღეს გადაწყვეტილება, რომ საპატრულო პოლიციამაც გააკონტროლოს. გულწრფელად გეტყვით, ეს ჩემი პირადი პოზიცია არავისთან დავას არ ვაპირებ, მაგრამ ეს მე უკვე მეორე უკიდურესობად მეჩვენება. ის რომ მოხდა ეს ტრაგედია, არსად არც ერთ ქვეყანაში სიმკაცრის განსაკუთრებული ზომები არ არის პრევენცია იმისა, რომ დანაშაული არ მოხდეს. ის რომ ვერ შეასრულა თავისი ფუნქცია რეალური მანდატური სამსახურმა, სრულიადაც არ ნიშნავს იმას, რომ სკოლაში შევიდეს პოლიცია. ამ შემთხვევაში საპატრულო პოლიცია სიტუაციასავით გამოდის საგანგებო სიტუაციასავით გამოდის არასოდეს კიდევ ერთხელ ვამბობ არასოდეს ამას არ მოუტანია სიკეთე გამკაცრებული ზომები არ არის დანაშაულის პრევენციის მექანიზმი მე დიდი იმედი მაქვს რომ ეს იქნება რამოდენიმე დღიანი დროებითი ღონისძიება ვიდრე ეს ვნებები არ ჩაცხრება და საპატრულო პოლიცია დატოვებს სკოლების ტერიტორიას. ქალტონ მარიამ, არ შემიძლია არ გკითხოთ როგორც ადვოკატი და აგრეთვე ყოფილი ჟურნალისტი, თუმცა ყოფილი ჟურნალისტები არასოდნენ, თქვენ როგორ უყურებთ, როგორც დედა, როგორც მშობელი და როგორც აგრეთვე ადვოკატი, აი ამ პრევენციას, რა შეიძლება იყოს დღეს პრევენცია? ეს შეიძლება იყოს ძალა, ეს შეიძლება იყოს აღზრდელობით ფუნქცია, იმიტომ რომ 21 საუკუნეა და მთელი მსოფლიო არის გასასტიკებული, რასაკვირველია გასასტიკებულია ქართული საზოგადოებაც და ამბობენ, რომ ყველაზე მეტი პრობლემები მე 21 საუკუნეში ხდება ამ სამყაროში. მაპატიეთ მინდა ტექნიკურ მხარეს უთხრა რომ გაითიშა ტელეფონი და ეთერში შემოდის ხმა. მაპატიეთ რადიო მსვენელი რეკავდა და ამიტომ იყო ეს ამბავი. და დარეკავს ალბათ ჩვენი რადიო მსვენელი კიდევ. რა შეიძლება მოგახსენებთ ეს პრევენცია რომ ჩვენ რასაკვირველია აღარ ხდებოდეს მსგავსი ტრაგედია. ეს მე ამაზე არა მხოლოდ როგორც იურისტ, არა როგორც ადვოკატს, არამედ როგორც დედასაც მეც ბიჭების დედა ვარ და ჩემთვის ალბათ სულ ვამბობ რომ ბიჭების დედებისთვის ეს განსაკუთრებით მტკივნეული თემა ალბათ და ძალიან ხშირად მიფიქრია ამ თემაზე და მიფიქრია იმ მექანიზმებზეც როგორ უნდა მოხდეს ისე რომ მოზარდი როდესაც მიაღწევს გარდატეხის ასაკს რაღაც მომენტში ისე მივუდგეთ რომ სწორი გზით წავიდეს მისი ასე ვთქვათ განვითარება. რა უნდა იყოს პრევენციის ზომა? უპირველეს ყოვლისა პრევენციის ზომა მოზარდს და შვილს ვერ ამოჭრის სოციუმიდან. ის უნდა გაზარდო ალბათ ისე რომ ამ სოციუმში რაღაცნაირად თავისი ადგილი დაიმკვიდროს, მაგრამ დამეთანხმებით ძალიან ძნელია ამ ნიაღვარევით მოწოლილი ინფორმაციის, ისასტიკის, ვიდეოების, YouTube-ის, სერიალების ფონზე მაშინ როცა თვითონ მულტფილმებიც კი მე იშვიათად მეწევს ხოლმე ისეთი მულტფილმებია რომ ხანდახან გიждდები არანაირი სიკეთის ნასახი კი არა თოჯინებიც რაღაცა ესეთი გამოგარგნობის თოჯინები არიან რომ ყურება კი არ მეც კი მეშინია იმის ყურება ცუდია რომ ბავშვები ამას ეჩვევიან მაგრამ პრევენციული ზომები უნდა იყოს რასაკვირველია გამუდმებული კონტროლი მაგრამ არა ისეთი რომ ეს ბავშვისთვის იქცეს ტვირთად სკოლებში უნდა შეიქმნას ყველაფერი არის ძალიან ძვირი, რაც არის დაუშვათ საგნების მიღმა, გაკვეთილების მიღმა, იგივე სპორტული აქტივობები, იგივე შემოქმედებითი აქტივობები. რაღაცნაირად უნდა იზრუნოს მთავრობამ და შესაბამისად უწყებებმა იმაზე, რომ ყველა საშუალო დონის ოჯახისთვისაც კი იყოს ხელმისაწვდომი, რომ ბავშვი რაღაცით დაკავდეს. და მე ამ შემთხვევაში მეტი ფუნქცია, მეტი გამოსავალი ამ წუთში გულწრფელად გითხრათ ვერ ვხედავ. ბავშვი უნდა იყოს დაკავებული, უნდა დაკავდეს სპორტით, უნდა დაკავდეს შემოქმედებითად და თუ ის რომ ის ამით ვერ კავდება უმეტესობას არის ის, რომ არის საშინელი სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა და არა აქვს ყველა მშობელს ამის საშუალება. ჯერჯერ მე მეტი გამოსავალი ამ წუთში გულწრფელად გითხრათ. დიდი მადლობა. ეხლა არის გულზე ვართ, ემოციები ჭარბობს, მაგრამ დროა რომ დავიწყოთ ამაზე განსჯა, ამაზე ლაპარაკი და ჩვენ შვილებსაც ესმოდეთ ის, რასაც ჩვენ ლაპარაკობთ. რადიო მსმენელი გვიკავშირდება, გისმენთ ეთერში ბრძანდებით. ეთერში ვარ. დიახ, ალბათანო, ეთერში ბრძანდებით. მოგესალმებით. მივესალმებ თქვენს მომხსენებელს, რომლის მარი შათირიშვილი ადვოკატი. აზრები ძალიან მომეწონა. ნამდვილად ძალიან მიუღებელია ჩემთვისაც, რომ პოლიცია იყოს სკოლაში და სასწავლო დაწესებულებაში ჩართული.
მე მგონი 12 წლამდე მაინც ისეთი დაძაბული აღმზრდელობითი მუშაობა საჭირო აქვს სპეციალური ფსიქოლოგები და აღმზრდელები ალბათ გააკეთებენ მე ამ საქმეს, მაგრამ მე მგონი მთელი საზოგადოება უნდა იყოს მობილიზებული, რომ აი ბავშვი კეთილშობილად აღიზარდოს. ჩვენი წინათაობიდან, კაცო, ჩვენი პრეზიდენტი, ეხლა დაკავებული სააკაშვილი, რო გაიძახოდა, მოკალით, ესქენით, ვისა ეს კარგი იყო, ვისაც უყვარდა და მოსწონდა და ბევრს მოსწონდა ეს სააკაშვილი. ალბათ ვფიქრობ და ალბათ კარგია, მეც გავაკეთებ ამას. ეს მიუღებელი იყო ძალიან. ძალიან ცუდია ჩვენ თეორიულად უთხრათ, რომ ეს არ შეიძლება და უცებ იმიდან ისმოდეს ტელევიზიიდან, რომ მოკალით და დახვიდეთ და ესქენით და ისქენით. დიდი მადლობა ძალიან. ქალბატონ, თქვენმა კითხვამ მეორე კითხვაც დაბადა და ეხლა ძალიან მინდა რომ ამ თემაზე სწორედ გავაგრძელო საუბარი, თუმცა მზარი გვაქვს კვლავ ეთერში და მოდით მოусმინოთ მეორე მსმენელსაც. გისმენთ ეთერში ბრძანდებით. გამარჯობა. მართლა მტკივნეული საკითხი წამოჭერთ მე თქვენთან ერთად ვიზიარებ იმ ძიმე სურათს და იმ ძიმე მდგომარეობას, რაც საქართველოშია ჩემო ძვირფასებო, მაგრამ რა უნდა გავაკეთოთ, იცი, მე ძალიან მომხრე ვარ, ნორმალური და სწორი სკოლებში რომ არის ეხლა ისენი რა ქვია მაგათ მანდატორები თუ მანდატორები მაგრამ მაგათ თავიანთის უნდა კონდეს მაგრამ ყველაზე საუკეთესო ის არის რომ ჩვენ სახელმწიფოში კანონი არ არის ისეთი რომ ახლა არ არის გაერთიანება ოჯახი, სოციალურ-ეკონომიური მდგომარეობა, სკოლების და საზოგადოების. ეს სამი რგული თუ ერთად არ არის და სიყვარული არ არის, სითბო არ არის, აღზრდელობითი არ არის, უფროსი არ იციან, უმცროსი არ იციან, თუ ურთიერთ პატივცემა არ არის, იქ ბავშვი მე სკოლაში, მეც გავიზარდე და შვილები გავზარდე და სკოლაში მივდიოდი, კრებინიც ვიყავი და ბავშვს პაპირუსი რო არ მოეწიათ, ხშირად შუა გაკვეთილზე მივდიოდი და მასწავლებლები და ყველა შეკრული ვიყავით, რომ ბავშვს თამბაქო არ მოეწიათ. ეხლა თამბაქოზე კი არა ლაპარაკი ნარკოტიკებზეა, ხალბატონებო. მე არ ვამბობ, რომ დასჯა და პრევენცია გააკეთონ, მაგრამ როგორ შეიძლება ოჯახმაც უნდა, ოჯახი, პირველ რიგში ოჯახი უნდა დააყენოს ჩვენმა სახელმწიფომ თავის ადგილზე სოციალურ-ეკონომიურად არა, ბავშვების დახმარება, ბავშვები ოჯახში არ უნდა გაიზარდონ, მარტო ბავშვების დახმარება კი არ არის მთავარი და ქუჩებში ბავშვები რო არიან და რას აკეთებენ არ იციან, ოჯახს უნდა მივხედო და ოჯახს მოვთხოვოთ პასუხი. იქ დედა, მამა, ბებია, ბაბუა, ოჯახია მთავარი, პირველი რგოლი, მერე სკოლა და მერე საზოგადოება. თუ ეს სამი რგოლი ერთად ვიქნებით შეკრული, ჩემო სიყვარულო, ჩემო კარგო ხალხო, ჩემო ტკბილო საქართველო, კეფედები და მინდა ყველაფერი კარგად იყო და ვიზიარებ დღევანდელ იმ წუხარებას, რაც იმ ბავშვის დაკრძალვასთან არის დაკავშირებული. დიდი მადლობა, ქალბატონმა, როგორც ხედავთ, რიტორიკული შეკითხვები არის დღეს ჩვენს გადაცემაში. ჩვენ აუცილებლად უნდა უთხრათ ერთმანეთს სათქმელი და კვლავ ერთი რადიო მსმენელი ყავს ხაზზე. გისმენთ ეთერში ბრძანდებით. გისმენთ ეთერში ბრძანდებით. ეთყობა მსმენელი გაითიშა ამასობაში ვეღარ მოგვადევნა ყური, მაგრამ დარეკავს კვლავ. დიდი მადლობა. დიახ, ძალიან დიდი მადლობა ორივე ქალბატონს, ვინ ჩვენთან დარეკა გადაცემაში და მე მინდა ორივეს დავეთანხმო ერთგვარად თავის პოზიციაში, რაც შეეხება იმ ერთობას, რაც უნდა იყოს ოჯახს, სკოლასა და საზოგადოებას შორის, ამაშიც სრულად მართალი ბრძანდება ქალბატონი. მაგრამ მე მინდა ერთ რამეზე გავამახვილო ყურადღება. დღეს სამწუხაროდ სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა საქართველოში არის ძალიან მძიმე. სამწუხაროდ მშობლებს უხდებათ 24 საათიანი მუშაობის რეჟიმში ყოფნა, რომ ელემენტარული გამოყვებონ ოჯახი და თავისი შვილები. ამიტომ ვამახვილებ ყურადღებას სკოლაზე ამ შემთხვევაში. მე მიმაჩნია, რომ განათლების სამინისტრომ ძალიან სერიოზულად და ძირეულად უნდა გადახედოს თავისი მუშაობის პრინციპებს და პედაგოგები უნდა გაათავისუფლოს ზედმეტი ბიუროკრატიული ფორმალობებისგან, იმიტომ რომ მათ
დაუტოვოს დრო ბავშვებთან ურთიერთობის. იმიტომ რომ გაკვეთილი არ არის მხოლოდ სკოლა, გაკვეთილზე შესვლა 45 წუთი ჩაბარება, ახსნა და გამოსვლა. სკოლა არის ის დრო, სადაც ბავშვი ატარებს დღის ნახევარს პრაქტიკულად. ამიტომ პედაგოგს უნდა ჰქონდეს იმისი დრო, რომ იფიქროს არა რაღაც ბიუროკრატიულ ფორმალობებზე, ქაღალდომანიაზე, რაღაც ქულებზე, რაღაც კრედიტებზე, რაღაც ეს რასაკვირველი არ გულისხმობს იმას, რომ გადამზადება არ მოხდეს, პერეკვალიფიკაცია არ მოხდეს, ეს ყველაფერი უნდა გაკეთდეს. მაგრამ ჩვენ დროს ას ქალბატონი როგორც შენ სკოლაში მეორე ქალბატონი რომელსაც დარეკა სკოლის პედაგოგი იყო და მე როდესაც მოსწავლეც ვიყავ მეც ახლა სამი თაობის პედაგოგების ოჯახში ვარ გაზრდილი და ეს ძალიან კარგად ვიცი არ იყო მაშინ ეს ამდენი ბიუროკრატიული ბარიერი ამდენი ფორმალური მხარე პედაგოგიკაში სამწუხაროდ დღეს პედაგოგებს არჩებათ დრო ბავშვებთან ურთიერთობის. მე მაინც მგონია რომ რასაკვირველია ოჯახი არის უპირველეს ყოვლისა და უპირველესი სადაც ბავშვი ფსიქიკა ყალიბდება, მაგრამ არანაკლები არის სკოლა, სადაც ბავშვები ატარებენ თავისი დღის ჩვეულებრივი დღის კალენდარული დღის ნახევარს პრაქტიკულად. ამიტომ საზოგადოება, სკოლა და ოჯახი ნამდვილად უნდა შეიკრას ერთმუშტად, მაგრამ უპირველესად მაინც მგონია რომ ძირეულ რეფორმებს საჭიროებს ჩვენი განათლების სისტემა იმისათვის, რომ პედაგოგებს მიეცეთ უფრო მეტი დრო ბავშვებთან ურთიერთობისთვის. ბატონო მარიამ, სახელმწიფოს როლი, პოლიციის როლი, ძალოვანი სტრუქტურების როლი ჩვენ სახელმწიფოში დღეს. მოდით ამასაც ორმხრივად შევხედოთ. დღეს სხვა შორის ემოციურად ძალიან დატვირთული დღეა. პირველ ის რომ აი ამ ბავშვებს გრძალავენ დღეს და მეორეც ის რომ მიხეილ სააკაშვილი დაიჭირეს უკრაინაში და მთელი საქართველო თვალყურს ადევნოს პირდაპირ ეთერში რა ხდება აი მოედანზე სადაც ეს ჩვენი ყოფილი პრეზიდენტი დაიჭირეს და სწორედ აი ამ ფონზე როდესაც ჩვენ კიდევ ერთხელ გადავხედავთ ხოლმე რა ხდებოდა საქართველოში როგორი იყო მაშინდელი პოლიცია რომელიც ფაქტიურად შიშის ზარს სცემდა აბსოლუტურად დიდ და პატარას არათუ სკოლას არამედ ყველაფერს და როგორია დღევანდელი პოლიცია რამდენად დარჩა მას რაღაც ავტორიტეტი და გავლენა და რამდენად ქმედითია დღეს პოლიცია. კი, ეს გახლავთ ძალიან მტკივნეული თემა დღეს, ისევე როგორც იყო მტკივნეული გასული ხელისუფლების პერიოდში. პოლიცია აღჭურვილი იყო განუსაზღვრელი ძალაუფლებით წინა ხელისუფლების პერიოდში. და მაშინ სადუყადონეს როლი იქ აი სამწუხაროდ აქ ჩვენ ვაწყდებით ისევ იმ პრობლემას, რაზეც დასაწყისში ვისაუბრე, ორი უკიდურესობა. სამწუხაროდ ქართველებს როგორც ჩანს ჩვენ საზოგადოებას ესე ჩამოუყალიბდა ფსიქოლოგია რაღაც შუალედური უნდა ვისწავლოთ შუალედურის ჩამოყალიბება ორი უკიდურესობაში გადავდივართ როგორც ყოველთვის ის რაც უკონტროლოდ ქონდა პოლიციას და უკონტროლო ძალაუფლება და განუსაზღვრელი ძალაუფლება ბუნებრივია ახალი ხელისუფლების პერიოდში ეს აღარ იყო იმდენად, მაგრამ რაღაც ალბათ მექანიკურად თუ ინსტინქტით თუ კადრები ვინც იყვნენ, კადრები ძირითადად იგივე კადრებია როგორებიც იყვნენ, პრობლემები გადმოიყოლეს დღევანდელ დღესაც. მე შემიძლია კონკრეტული მაგალითებით ვისაუბრო ამ თემაზე სამწუხაროდ მე ამ წუთში მიმყავს ერთი სისხლის სამართლის საქმე, სადაც ვიცავ ერთ-ერთ ბრალდებულს, უკვე მსჯავრდებულია, თუმცა აპელაციაშია საქმე. ეს მსჯავრდებული დაჩი ფელდმანი 29 წლის ახალგაზრდა დააკავა პოლიციამ კონკრეტული დანაშაულის ბრალდებით. მე ამ წუთში არა მაქვს საუბარი ძირ დანაშაულს, ანუ იმ დანაშაულზე რა ბრალდებითაც ის არის დაკავებული, იმიტომ რომ ეს არის სუფთა სამართლებრივი პროცედურა, მართალია პირველ ინსტანციამ მას მიუსაჯა და დამნაშავეს, მაგრამ ჩვენ გასაჩივრებული გვაქვს ეს განაჩენი ზემდგომ ინსტანციაში და ველოდებით ამ პროცესს. მე სრულიად სხვა რამეზე მინდა გავამახვილო ყურადღება. ადრეც თქვი, მე ვფიქრობდი, რომ წარსულს და წინა ხელისუფლების პრაქტიკას ჩაბარდა ის ტენდენცია, როდესაც დაკავებულებს ფიზიკურად უსწორდებოდა პოლიცია. სამწუხაროდ მე წავაწყდი ამ შემთხვევაში, როდესაც დაჩი ფელდმანი დააკავეს საკუთარი სახლის ეზოში, ყოველგვარი წინააღმდეგობის გაწევის გარეშე ჩაისვეს მანქანაში, წინასწარი დაკავების იზოლატორში მიყვანამდე ის პოლიციის სამმართველოს მუშაკებმა, ქალაქ თბილისის პოლიციის სამმართველოს მუშაკებმა აიყვანეს სასაფლაოზე ღამით, სადაც უმოწყალოდ მიაყენეს ფიზიკური დაზიანებები, გადაუღეს სურათები, გახადეს ტანსაცმელი, გადაუღეს სურათები. თუ არა ამის დამადასტურებელი მასალა, იმიტომ რომ შეიძლება პოლიციამ თქვას, რომ ასეთი რამათ არ უქმნია და ეს რასაკვირველია ისინი ამას ამბობენ, მაგრამ მე მაქვს კონკრეტული მტკიცებულება, რითაც
ეს არ მიქნია, ისინი ამბობენ ცხადია, პატიმარი იტყვის ეს გააკეთეს, მაგრამ ორივე მხარეს უნდა ქონდეს არგუმენტი. მე ერთი ნაბიჯით წინ ვარ მათზე, იმიტომ რომ მე მაქვს ამისი არგუმენტი. მე ჩავატარი სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა ბრალდებულზე, რომელმაც დაადასტურა ცხვირის ძვალი აქვს დამტვრეული პატიმარს და ოპერაცია აქვს დანიშნული. დღეს ციხის სამედიცინო პერსონალმა დაადგინა ეს გამოკვლევების შედეგად და ეს არის წარუხოსელი დაზიანება, მას აქვს სუნთქვითი მოშლა და სავიდრე ოპერაცია არ გაუკეთდება. ანუ მე მაქვს ეს, მეც მთელი 9 თვის მანძილზე ვითხოვდი, რომ ამ საქმეში, რომელიც გააღიძრა საქმე, გამოიყო პოლიციელი ვესწრებოდნენ ძალაუფლების გადამეტებაზე, ჩემი დაცვის ყოფნა დაასახელა გვარებით და სახელებით ამ პოლიციელი, რომელიც ამოიცნო პროცესზე დაკითხვის დროს, რომლებიც აყენებდა ამ ფიზიკურ შეურაცხყოფას. მაგრამ ამ გამოყოფილ საქმეზე ჩვენ არ მოგვენჭა სტატუსი, დაზარალებული სტატუსიც კი არ მიანიჭეს ჩემი დაცვის ქვეშ მყოფს და შესაბამისად მე არ მომეცა საშუალება გავცნობოდი იმ საგამძიებო მოქმედებებს, რასაც ატარებდა პროკურატურა, თბილისის პროკურატურა იძიებდა ამას. 9 თვის თავზე ისე დახურეს საქმე ბრჭყალებში დანაშაულის ნიშნების არარსებობის გამო, რომ მე დღემდე არ ვიცი რა გააკეთეს, როდესაც ჩვენ ვითხოვდით სახელმწიფომ დაიცვა თავისი ძალოვანი სტრუქტურა, სახელმწიფომ დაიცვა თავისი ძალოვანი სტრუქტურები და მე მივმართე მაშინდელ შინაგან საქმეთა მინისტრს გიორგი მღებრიშვილს განცხადებით ოფიციალურად, რომ შეუჩერეთ მაინც ამ კონკრეტულ ადამიანის უფლებამოსილება, ვიდრე გამოიძიებენ სტრუქტურას და ამ ხელა სტრუქტურას, როდესაც უწყდება სახელი. მე მესმის, მაგრამ დანელია მე მისი სწორედ აი ამის გამო რომ ასეთი ქმედებების გამო პატიმარი ჩემი დაცვის მყოფი დაჩი ფელდმანი მე-13 29 აგვისტოდან მან დაიწყო შიმშილობის აქცია 90 დღეზე მეტია უკვე შიმშილობს იმ მოთხოვნით რომ ის სნონ დაზარალებულად კვალიფიცურად ობიექტურად გამოიძიონ საქმე და დაისაჯონ ის პოლიციელები უბრალოდ რაღაცა ფორმით მაინც დაისაჯონ რომლებმაც მას მიაყენეს ეს დაზიანებები სამწუხაროდ ჯერჯერობით ამაზე დუმილია მე ძალიან მინდა ვიფიქრო რომ ახალი შინაგან საქმეთა მინისტრი რომელთანაც იმედია ამ კონკრეტული საქმის თაობაზე გვექნება კომუნიკაცია ყურადღებით მეტი გულისყურით და ყურადღებით მოვეკიდება ამ საკითხს და არა მხოლოდ ამ კონკრეტულ საკითხს არამედ თავისი საკადრო პოლიტიკასაც გადახედავს და შინაგან საქმეთა სამინისტროს მუშაობის პრინციპებსაც ცოტა უფრო შესაბამის გახდის ადამიანის უფლებებთან. გარემო მე მინდა რომ თქვენ როგორც მოქმედება ადვოკატმა შეაფასოთ ძველი და ახალი პოლიციის მუშაობის პრინციპები. როგორი იყო პრინციპი მაშინ, სადაც იყო ქვეყანაში გამოცხადებული ნულოვანი ტოლერანტობა და როგორია დღეს, ხომ არ მიუშვით საერთოდ სადავეები, ვინც რა უნდა აკეთოს და ადამიანები შეიძლება იყვნენ დაუსჯელები. მოგახსენებთ უპირველეს ყოვლისა უნდა ვთქვათ რა განსხვავება იყო მაშინდელ პოლიციასა და დღევანდელ პოლიციას შორის. იქ პირდაპირ იყო წინა ხელისუფლების გამოცხადებული ნულოვანი ტოლერანტობა დანაშაულის მიმართ და პოლიცია აღჭურვილი იყო განუსაზღვრელი ძალაუფლებით. მათ იცოდნენ რომ დასჯა ამ შემთხვევაში თითქმის არ მოხდებოდა, გინდაც რაიმე გადაცდომა ყოფილიყო რაიმე დანაშაული. დღევანდელ დღეს თეორიულად ეს გაცხადებული არ არის, მაგრამ სამწუხაროდ გადავედით მეორე უკიდურესობაში. ჩვენ სახეზე გვაქვს სასამართლო გადაწყვეტილებები, რომელთაც დადასტურდა ნარკოტიკული საშუალებების ჩადება, ანუ გამართნენ ეს ადამიანები ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვაში, მაგრამ ჩვენ თვალით არ გვინახავს არც ერთი დასჯილი პოლიციელი, რომელმაც ეს გააკეთა. მე იგივე ჩემი შემთხვევა და იგივე სხვა შემთხვევებიც მე დარწმუნებული ვარ, შესაძლებელია რომ დადგინდეს რომ ეს ადამიანი მართლაც დაზარალებულია, მაგრამ მე ვერ ხედავდა ამ ფონზე დიდი იმედიც არ მაქვს რომ დავინახავ რომ ვიღაცა რაღაცით დაისაჯა პოლიციელი. სამწუხაროდ დღეს მეორე უკიდურესობაში გადავარდით. შესაძლებელია ჩვენ სხვირწინ მოხდა ის საზარელი დანაშაული შუა ვერაზე დღისით მზისით რომელზეც ჩვენ ამ გადაცემის დასაწყისში ვისაუბრეთ, სადაც მუდმივად მოძრაობს საპატრულო პოლიცია. მაგრამ იმდენად არ ვიცი გულგრილობა დავარქვა ამას, არ ვიცი დავარქვა უგულისყურობა, შემთხვევას ვერ დავარქვა ყოველ შემთხვევაში. ეს არ უნდა ეს იყო ჩაკეტილი ეზო, რაღაცნაირად ცოტა იზოლირებული ქუჩისთან. ჩაკეტილი ეზომდე ეს ბავშვები ხომ მივიდნენ.
ერთი ნაწილი გამოვიდა საბურთალოდან ვერაზე და მეორე ნაწილი მელიქიშვილის ქუჩაში ხომ დააკავებდნენ ქალბატონო მარიამ ბავშვებს, რომლებიც სადღაც მიდიან. მე არ ვამბობ, რომ დაკავება. იქ თუნდაც პატრულის მანქანის დადგომა და დგომა უკვე შემაკავებელი ფაქტორი იქნებოდა რაღაცნაირად. როდესაც მოზარდები ამ ასაკში, რომელიც ფსიქოლოგების მიერ დადასტურებულია, რომ ყველაზე სასტიკები ამ ასაკში არიან. და ჯგუფურად მოზარდების ორი ჯგუფი გადაადგილდება ქალაქის ცენტრში, სადაც მუდმივად მოძრაობს პატრული. პატრული ხომ იმისთვის მოძრაობს, რომ პრევენცია მოხდინოს და არ უნდა გამოეპაროს თუ რაღაც ისეთი ხდება, ხო? უბრალოდ მე მიმაჩნია, რომ უნდა დაინტერესდეს მაინც იმ პერიოდში, როდესაც სკოლაში უნდა იყვნენ წესით ეს ბავშვები, როდესაც ჯგუფურად გადაადგილდებიან და დარწმუნებული ვარ, უხმაუროდ არ მიდიოდნენ ეს ბავშვები ერთმანეთში საუბარიც კი უკვე რაღაც ხმაურს გამოიწვევდა. მე არ ვამბობ, რომ უნდა დააკავონ, უნდა გაჩხრიკონ, უნდა და თუმცა ესეც არ იქნება რაღაც მომენტში ცუდი. ყოველ შემთხვევაში რომ პატრულის ახლო-მახლო ყოფნაც კი, მანქანის გაჩერებაც კი და პატრულის გარედან კონტროლიც კი ამ ბავშვებისთვის იქნებოდა შემოკავებელი ფაქტორი. მე ამაში დარწმუნებული ვარ. მე არავის არ ვადანაშაულებ, უბრალოდ ვაფიჟდებ, რომ ჩვენ შეგვეძლო ამ უბედურების თავიდან აცილება. ქალბატონო მარიამ, მე უფრო ამ შემზარავი ტრაგედიის შემდეგ დროინდელი ამბავი მაინტერესებს. როდესაც გადმოდგნენ მეზობლები ქუჩიდან და იყურებოდნენ, მე დარწმუნებული ვარ, სოციალურ ქსელებში არის დღეს დიდი ამბავი ატეხილი, რომ არც ერთმა მეზობელმა არ დარეკა პატრულში, რატომ არ დარეკეს და აიგვიანეს და ესე შემდეგ. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს დანაშაული ალბათ მოხდა წამებში, იმ წამებში, როდესაც ადამიანებმა ვერც კი გაიაზრეს, რა ხდებოდა და დარეკვისთვისაც კი დრო არის. მე სწორედ ამიტომ გავამახვილე ყურადღება პოლიციის ინსტიტუცია, ამიტომ ვამახვილებ ყურადღებას. რასაკვირველია, საზოგადოებაშიც არის პრობლემა, თუნდაც ის ფაქტი, რომ 150 დაკითხულიდან როგორც თავადმინისტრმა თქვა, არ თანამშრომლობს უმეტესობა გამოძიებასთან. ეს რა ფენომენია, ქალბატონო მარიამ, ასეთი ტრაგედია მოხდა. უნდა ყველანი დავფიქრდეთ და რას ნიშნავს არ თანამშრომლობს? ესე იგი არ უნდათ რომ ჩამშვების ბჭყალებში სახელი დაეკვათ. ვიდრე აი ეს მახინჯი მენტალიტეტი და ეს მახინჯი ინსტიტუტები არ მოისპობა და ამაზე უნდა იმუშაონ ოჯახმა და საზოგადოებამ და სკოლამ, რაც იმ ქალბატონმა ბრძანა ზუსტად ისე ოჯახმა, საზოგადოებამ, სკოლამ ერთად, იმიტომ რომ მარტო პოლიცია და მარტო ზომების გამკაცრება მერწმუნეთ შედეგს არ გამოიღებს. არც ერთ ქვეყანაში ამას შედეგი არ გამოუღია, ვიდრე არ შეიცვლება ცნობიერება. მე მეგონა გულწრფელად გეტყვით, საუბრობდი რომ გადავაფასეთ რაღაც მენტალიტეტი ჩემი თაობისთან ერთად, ჩემი თაობის იმ ახალგაზრდობის პერიოდთან ერთად დასრულდა. თუმცა ეს უკვდავია ყოფილი საბჭოთა მენტალიტეტი. არ მეგონა რომ ჩვენი შვილების თაობაშიც ეს მენტალიტეტი. და რომ აი სამოქალაქო საზოგადოება ვერა და ვერ გავზარდეთ. ვერა და სამწუხაროდ, აი ამაზე უნდა დავждეთ, ამაზე უნდა ვისაუბროთ, რაც შეეხება მეზობლებმა დარეკვა დააგვიანეს თუ ვიღაცა. მე გეთანხმები, დარწმუნებული ვარ, ეს წამებში მოხდა. სწორედ ამიტომ არის საჭირო პრევენციული ზომები, სწორედ ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ეს არ უნდა გამოპარვოდა ქუჩაში მორიგეს მყოფ პატრულს. თუნდაც იქ ერთი შორიდან დგარი მანქანა პატრული საკმარისი იქნებოდა, რომ ჩვენ დანაშაული თავიდან აგვეცილებინათ, თორემ მე გეთანხმებით, ეს ხდება წამებში და შეიძლება ფიზიკურადაც ვერ მოასწროს ვიღაცამ პატრულში დარეკვა. თუმცა ქალბატონო მარიამ 100%-იანი პრევენცია, 100%-იანი პატრულის მუშაობა არც ერთ ქვეყანაში არ არის. სისხლის სამართლის დანაშაული ხდება ყველა ქვეყანაში სტაბილურად საუკუნემდე ერთნაირად და ამის აღკვეთა აბსოლუტურად აღკვეთა არის სრულიად წარმოუდგენელი. რასაკვირველია, ამის აბსოლუტ აღკვეთაზე რა თქმა უნდა არავინ არ საუბრობს, მაგრამ მე გუშინ ვიხსენებდი ბოლო ერთ წელიწადში მომხდარ მსგავს მოვლენებს. ზუსტად შარშან დანით მოკლეს გამოსაშვებ საღამოზე ბეგი მამალაძე საბურთალოზე ძალიან გახმაურებული მკვლელობა იყო. ამ ერთ წელიწადში მოხდა კიდევ ერთი მკვლელობა ვარკეთილში, ისევე დანებით თუ სწორად მახსოვს. ასე მოხდა აგერ ვერაზე გუშინ, კიდევ ერთი მკვლელობა მოხდა იმავე დღეს თუ მეორე დღეს ქუთაისში საშინელი მკვლელობა, სადაც რომელიც არა მხოლოდ დანაშაულის კვალიფიკაცია და სისასტიკით, არამედ გულგრილობითაც კი გამორჩეულია, როცა თანატოლებმა თითქმის გარდაცვლილი დასვეს და დატოვეს სასაფლაოსთან და წავიდნენ. ეს არის სრულიად შემზარავი და შემაწუნებელი ფაქტები და არგინა დაიჯერო. პირველ რიგში მე ხო რასაკვირველია და მე ვთვლი და მე სოციალურ ქსელში დავწერე, რომ ორივე ჩვენი საგლოვია, მკვლელიც და მოკლულიც, არავინ არ იცის
ხვალ რა შეიძლება მოხდეს და მე ერთი რამე მინდა ვთხოვო ჩემს კოლეგებსაც, ფსიქოლოგებსაც, განათლების სამინისტროს მესწავლებლებს, შინაგან საქმეთა სამინისტროს თავისთავად ეს მათი პროფესიული მოვალეობა, საზოგადოების წევრებსაც, ნუ დავასრულებთ ამ ისტორიას ბავშვების დაკრძალვის დღეს. ამაზე საუბარი გავაგრძელოთ, ვილაპარაკოთ, თუ ჩვენ გვინდა რომ მსგავსი რამ აღარ მოხდეს, ჩვენ ამაზე უნდა ვილაპარაკოთ. ქალტონ მარი, რადიო მსმენელი ყავს ეთერში, გისმენთ, ეთერში ბრძანდებით. მოგესალმებით და რა ქვია, ეთი როგორ არის თუ რა შაულის პატრონია იმას გარეთ ეძებდა იმას ეს შეძებდა პანტასაო. დიახ. ხო, ზუსტად ესეა ჩვენზე ლაპარაკი რა. როცა რომელსაც თავის ეთნოფსიქოლოგიას ვივიწყებთ და რაღაცა იმებს ვეძებთ, რაღაცა ინსტიტუტებს ვქრით ახალ. ჩვენ გვქონდა ჩვენი ძალიან კაი რაინდობის ინსტიტუტი, რომელიც რუსებმა და კომუნისტებმა რაღაცა დაგვინგრიეს და ჩაგვინაცვლეს ქურდული ინსტიტუტით. ჩვენი ამ რაინდობის და ღირსების ინსტიტუტს თუ აღვადგენდა, თუ ჩვენსაც იმასწავლა, ეს ჩვენში გენეტიკაშია. 3000 წლის განმავლობაში ეს კავკასიური ღირსების ინსტიტუტი ამას ვერ მოусვლის ჩვენ ვერასოდეს. უნდა დავარქვათ ყველაფერს თავის სახელი. რაც იყო უნდა ავადგინოთ ერთადერთი სპორტის დარგი. დარგი, რომელმაც ეს ინსტიტუტი შეინარჩუნა, იმიტომ რომ კომუნისტები არ შეეხდით, ეს არის რეგბისტები იყვნენ და ხო ხედავთ როგორ შეკრული ხალხი არის. გააქვთ ყოველთვის ერთმანეთი. აი ეს სპორტი ეხლანდელი გამოსავალი აქ რომ აგრესიის მართვა ისწავლეს ბავშვმა არის რომ სპორტი უნდა იყოს სპორტი და კულტურა ეს ისეთი კულტურის წრეები და რაღაცები უნდა იყოს უფასო. ბავშვებმა ეს უნდა გაითავისოთ. ბავშვობიდანვე აგრესიის მართვა უნდა ისწავლონ, ერთმანეთის გატანა უნდა ისწავლონ, კულტურობა უნდა ისწავლოს. სკოლის ეს რა ქვია მას ჩამშების ინსტიტუტი და ისინი ეს ენატანეობა ამას ვერასოდეს ვერ ასწავლის. თანხმობით ბატონო, დღეს რაღაცა საოცრება წავიკითხე, რომელიღაც პედაგოგს განუცხადებია, რომ ვიდრე ვაჟა-ფშაველას ვასწავლითო ბავშვებს სკოლაშიო და ალუდა ქეთელაური კლავს ჭრის თავის ძმასო და ასეთი წესებით ვსდითო ჩვენო ბავშვებსო, ამ ბავშვებშიო და ამ საზოგადოებაში აუცილებლად იქნებაო ეს აგრესიაო. ნუ ძალიან შემეცოდა ეს ადამიანი თვითონ თავისთავად, იმიტომ რომ ვერ გაუგია საერთოდ ვერაფერი, ვერცერთი ტრადიციის სწორედ ეს არის სამწუხაროდ ამაზე ვსაუბრობდი დასაწყისში, ჩვენ გვაქვს სერიოზული პრობლემები განათლების სამინისტროს მუშაობაში. სერიოზული ცვლილებებია და ლიტერატურს ვერასოდეს ის მასწავლებელი ვერ გაგიშებდეთ ბავშვებთან. მისი ფასეულობები უნდა ჩამოყალიბდეს. გასაკვირველია, იგივე პედაგოგების კონტინგენტში, იგივე მე ვიცი და დარწმუნებული რომ ჩვენ ყავს ძალიან კარგი პედაგოგები, პროფესიონალები, მაგრამ ზოგიერთი მათგანი ხელფასის დაბალი ნიშნულის გამო არ მიდის სკოლაში და არჩევს სხვა საქმით დაკავდეს. ზოგიერთი, არ ვიცი, ახლა პრობლემები და ასეთი დონის პედაგოგით ერთეულებია, მე იმედი მაქვს და შეიძლება ამ პრობლემას მოევლოს. მაგრამ რაც შეეხება მენტალიტეტს ბატონმა რაზეც ბრძანა, ეს საბჭოთა მენტალიტეტი, ვიდრე ჩვენ თვითონ ჩვენ თავში არ მოვკლავთ ამ მენტალიტეტს. შესაბამისად, ჩვენ შვილებთანაც გაგვიჭირდება ურთიერთობა. ხოლო რაც შეეხება იმას, ქალბატონ მარი, როგორი იყო ჩვენი რაინდული ინსტიტუტი, მე რა ვიცი, კიდე ჩვენი ადათობრივი სამართალი ასეთი იყო, რომ ძმის მკვლელზე უფრო საზისხარი ადამიანი, ანუ თავის ტომელის მკვლელზე საზისხარი არავინ არ იყო. სისხლის აღების წესი სწორედ ამიტომაც იქნა შემოღებული, რომ თაობებს გტომებოდა, რომ ადამიანი, რომელიც მოკლავდა მეორე ადამიანს, ასე უნდობლად, ეს იქნებოდა აბსოლუტურად დასაძრახისი, ტომიდან მოსაკვეთი, გაშვებული თავისი კუთხიდან და ასე შემდეგ. მკვლელი არასოდეს არ ითვლებოდა ვაჟკაცობად და მკვლელობა არ ითვლებოდა ვაჟკაცობად. მე ერთი რამე მინდა დავაფიქსირო და ერთი რამე მინდა აღნიშნო. ყველაფერი შეიძლება მოხდეს. ჩვენ ამაზე უკვე ვისაუბრეთ. დაზღვეული არავინ არაფრისგან არა ვართ. ყველგან ხდება დანაშაული საზოგადოებაში და ის საზოგადოება არც ითვლება სრულფასოვნად, სადაც დანაშაული არ ხდება, რაოდენ პარადოქსულაც არ უნდა ჟღერდეს. მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი მიზეზი, ყველაფერს აქვს თავისი მოტივი. არსებობს დანაშაულები, რომლებიც ჩვენ შეგვეძლო, რაც შეგვიძლია რომ თავიდან ავიცილოთ, ის უნდა ავიცილოთ თავიდან. ამ შემთხვევაში ყველაზე მოწყვლადი, ყველაზე ფაქიზი, ყველაზე ესეთი კონტინგენტი, როგორიც არიან მოზარდები, რომლებიც ამ შემთხვევაში მოკლულების და მკვლელების ერთი თაობისები არიან, მკვლელობაში ბრალდებულები, მკვლელებს ვერ დავარქმევ, ჯერ უდანაშაულობის პრეზუმპციას ვერ დავარღვევ. არიან, ეს არის ის ხალხი, რომლებთანაც ჩვენ დაჟინებული მეთოდური ერთობლივი მუშაობით ჩვენ შეგვიძლია
ამ ასაკის ბავშვებში ავიცილოთ თავიდან რაღაც დანაშაულები და ჩვენ თუ ერთობლივად ამაზე ვიმუშავოთ, მე დარწმუნებული ვარ, რომ შედეგი გვექნება. დიდი მადლობა, ჩვენ გადაცემა დასასრულს მეუახლოვდა. ჩვენ დღევანდელი სტუმარი იყო ქალბატონი შათირიშვილი, ადვოკატი და არც კი ვიცი რა დავარქვა დღევანდელ ჩვენს გადაცემას, იმიტომ რომ ეს იყო ძალიან ემოციური გადაცემა. ქართული პოლიციის, ვთქვათ, სამართლებრივი სტატუსი დღეს თუ აი მოქმედების არეალი დღეს თუ კიდევ მთელი საზოგადოების გამოხმაურება აი ამ უბედურებაზე, რაც ხორაბას ქუჩაზე დატრიალდა, იყო დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა. იმედია რომ ასეთი რთული და მძიმე თემა აღარასოდეს აღარ გვექნება ჩვენს ეთერში. მე ასე გემშვიდობებით მომავალ სამშაბათამდე. კარგად ბრძანდებოდეთ. დაიცავით თქვენი უფლებები. ტალღაზე 102 და 4. ყოველ სამშაბათს 3-დან 4-მდე.